ქალბატონ ხათუნა, პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან ინტერვიუსთვის და მინდა თავდაპირველად ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, მომავალ 31 ოქტომბერს დაგეგმილ შუალედურ არჩევნებზე. როგორ ემზადება რესპუბლიკური პარტია ამ არჩევნებისთვის და როგორია თქვა თქვენი გეგმები, რო გითხრათ? მოგესალმებით, მადლობთ ინტერვიუს მოპოტიჟებისთვის. კი, დღევანდელი დღესასრიგის, ჩვენი პოლიტიკური დღესასრიგის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, უახლოესი საკითხი, ეს არის საგარეჯოში შუალედური არჩევნები, მაგრამ ეს არ მხოლოდ საგარეჯოში შუალედური არჩევნები, ასეთვე არჩევნები ტარდება მარტვილში და ასევე გვაქვს გამოკლებული წევრების არჩევნები თვითმმართველობის არჩევნებისთვის, ასევე სხვა რაიონებში. რა თქმა უნდა, აქცენტი ამ ბოლო დროს გაკეთდა საგარეჯოზე რესპუბლიკური პარტიის მხრიდან, იმიტომ რომ სწორედ საგარეჯოში იყრის კენჭს რესპუბლიკელი თამარ ხიდაშელი, მაგრამ მზადება მთლიანად კოალიციაში მიმდინარეობს. ყველა პარტია, რომელიც კოალიციაში შედის, მობილიზებულია. ჩვენ ვაერთიანებთ ძალებს იმისთვის, რომ ყველა ოლქში გამარჯვება მოიპოვოთ. და სწორედ თამარ ხიდაშელი ახსენეთ თქვენ და როგორ იმედებს ამყარებთ თქვენი პარტია და ზოგადად კოალიციაც ასევე თამარ ხიდაშელზე ამ კანდიდატზე? თამარ ხიდაშელი არის კოალიციის კანდიდატი. ჩვენ შევთანხმდით, რომ თამარი წარმოადგენდა კოალიციას საგარეჯოში. ის არის უფლებადამცველი, მას დიდი გამოცდილება აქვს სხვადასხვა მიმართულებით ამ საკითხებზე მუშაობის. მუშაობდა, იყო ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე, ის არის ახალი თაობის რესპუბლიკელი და დარწმუნებული ვარ, რომ მისი გამარჯობა დიდი შემატება იქნება ჩვენთვის. კიდევ ერთი ძალიან კვალიფიციური, პროფესიონალი ადამიანი შეემატება პარლამენტს და რესპუბლიკელების ფრაქციას. ჩვენი მზადება ძირითადად არის წინა საარჩევნო პროცესი, როგორც ყოველთვის. ვემზადებით, რომ ჩვენი ძალები, კოალიციური პარტიების ძალები ადგილზე საგარეჯოში, რესპუბლიკელების ორგანიზაცია ადგილზე საგარეჯოში მუშაობს იმასთან დაკავშირებით, რომ გაიმართოს შეხვედრები მოსახლეობასთან, რაც შეიძლება მეტი გავიგოთ რა ვითარება საგარეჯოში. ვითარება ადვილი არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენ მთელ საქართველოში, არა მხოლოდ საგარეჯოში, რაიონებში ბევრი პრობლემა გვაქვს დღემდე. არ არის საკმარისი, არ იყო ეს პერიოდი, რაც თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ გავიდა. მიუხედავად ამისა, გვყავს არჩეული მერები, არჩეული გამგებლები რაიონებში, საკრებულოები არის მრავალპარტიული და მათ შეუძლია, მათ აქვთ ბიუჯეტი. მიუხედავად ამისა, ბევრი პრობლემა ჯერ კიდევ გადაუჭრელია სოფლებში და რაიონებში. ჩვენ ვიცით ეს რეალობა, ვიცით რა გამოწვევები არსებობს და რა თქმა უნდა, თამარი მზად უნდა იყოს და მზადაც არის კიდევაც მზად იმისთვის, რომ ამ გამოკვლევებს თვალებში შეხედოს, გაუმკლავდეს და ჩვენს პარტნიორებთან ერთად ის დაპირებები, რაც აქამდე მიგვიცია ჩვენი მოსახლეობისთვის და რასაც დღეს ასევე რა პრობლემასაც ხედავთ და დავინახავთ და ვიტყვით, რომ ეს უნდა გამოსტავდეს, ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს შემდეგ, უკვე გამარჯვების შემდეგ. გარდა ამისა, საგარეჯოში კამპანია სხვა მნიშვნელობითაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. აქ ჩვენ გვყავს კონკურენტი, როგორც იცით, ჩვენი ოპონენტი. მინდოდა მეკითხა. კი, ჩვენი ოპონენტი არის ირმა ინაშვილი, პატრიოტთა ალიანსიდან. ეს არის, თქვით კიდევაც არაერთხელ რესპუბლიკელებმა, ეს არის იდეოლოგიების შორის ბრძოლა, გამოკვეთილად პროდასავლური კანდიდატი და დარწმუნებული ვარ, რომ საგარეჯოს მოსახლეობა ამას ჩემს სწორად გააკეთებს და თამარ ხიდაშვილი იქნება პარლამენტის წევრი ოქტომბრის ბოლოს. აი, თქვენ ასევე ახსენეთ ირმა ინაშვილი, კონკურენტი თამარ ხიდაშელის. მე მინდოდა მასთან დაკავშირებით მეკითხა, რადგან იყო რაღაც განცხადებები ქალბატონ ირმას მხრიდან, რომ ის არის ქართული ოცნების კანდიდატი და ფაქტობრივად მათ ინტერესებს ატარებს და მოსახლეობასთან შეხვედრების დროს სწორედ მსგავს განცხადებებს აკეთებდა. და როგორ ფიქრობთ, ანუ რატომ გააკეთა ქალბატონმა ირმა მსგავსი განცხადებები, რით იყო ეს გამოწვეული და აისახება თუ არა ეს თქვას არჩევნებზე? მართალი გითხრათ, მე თავად არ ვიცი მოსახლეობასთან შეხვედრების დროს ან საჯარო შეხვედრების დროს უთქვამს თუ არა მას ასეთი რამ. ის უარყოფს, რომ თავს ასახელებდა კოალიციის კანდიდატად. ჩვენი კოალიციური განცხადება, რომელშიც აღინიშნა, რომ ირმა ინაშვილი აღქმულია ადგილზე როგორც კოალიციური კანდიდატი, როგორც კოალიციის კანდიდატი, სწორედ ამას ეხებოდა, რომ არ იყოს შეცდომაში შეყვანილი მოსახლეობა. მან ერთხელ აღნიშნა მაგალითად ერთ-ერთი კომენტარის დროს, რომ რესპუბლიკელები არ უნდა აიგივებდნენ თავს კოალიციასთან, სწორედ ამაზე იყო პასუხი, კოალიციის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ თამარ ხიდაშელი რესპუბლიკელი, სწორედ რესპუბლიკელი თამარ ხიდაშელი არის კოალიციის კანდიდატი და ყველა კოალიციის შემავალი, ყველა პარტია მობილიზებულია იმისათვის, რომ ვიმუშაოთ ჩვენ
ჩემი კანდიდატის თამარ ხიდაშელის გამარჯვებისთვის. ეს იყო სწორედ ამისთვის გაკეთებული განცხადება, რომ ჩვენ საგარეჯოს მოსახლეობას ზოგადად ამორჩევალს ჩვენს უთხრათ, რომ კოალიციური კანდიდატი არის თამარ ხიდაშელი და არა რომელიმე სხვა. და ხორეკო თქვა კოალიციის შიგნით რა იმ აზრთა სხვადასხვაობა კანდიდატის წარდგენასთან დაკავშირებით. რა ზოგიერთი ექსპერტი იმასაც ასახელებს, რომ ირმა ინაშვილის თქვა მსგავსი მითქმა-მოთქმა ირმა ინაშვილთან დაკავშირებით, იმიტომ გაჩნდა, რომ თქვა კოალიციაში ყავდა მას გარკვეული მხარდამჭერები. კანდიდატის წარდგენა და შერჩევა, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, ჩვენ უკვე არაერთხელ გავიარეთ კოალიციის შიგნით. როგორც წესი კოალიციის სხვადასხვა პარტიებს ყავთ თავისი კანდიდატები, ვიხილავთ ამ კანდიდატებს, კონსენსუს ვახწევთ და ყავს უკვე ერთიანი კანდიდატი. ესეთი პროცესი გავიარეთ ჩვენ თვითმმართველობაზე და უამრავი კანდიდატი დავასახელეთ მაჟორიტარობის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არაფერი კამათი არ ყოფილა, ეს იყო ჩვეულებრივი საქმიანი პროცესი, პოლიტიკური პროცესი, სადაც შევთანხმდით, რომ საგარეჯოში, რომელსაც გამოაკლდა ჩვენი კანდიდატი, ჩვენი დეპუტატი, უბრალოდ თამარ ხიდაშელი, რომელიც თავდაცვის სამინისტროში გადასვლის შემდეგ გამოაკლდა პარლამენტს, საპარლამენტო შემადგენლობას და შუალედევრი არჩევნები დაინიშნა, შესაძლებელი იყო, ასევე ამით დაიწყო საუბარი, რომ კანდიდატი ყოფილიყო ისევ რესპუბლიკური პარტიიდან. არავითარი მითქმა-მოთქმა დისკუსია ან კამათი ამას დაკავშირებით არ ყოფილა. თვითონ კოალიციის შიგნიდან, ქართული ოცნების შიგნიდან ამასთან დაკავშირებით არავითარი მითქმა-მოთქმა არ არსებობს, ან წინააღმდეგობა იმასთან დაკავშირებით თამარ ხიდაშელი იყოს კანდიდატი. უბრალოდ ეს გამოიწვია რამდენიმე განცხადებამ, რომელიც მოვისმინეთ პატრიოტ ალიანსთან და მხოლოდ ამის გამო იყო განცხადება ქართული ოცნებიდან, რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით განვაცხადეთ, რომ ქართული ოცნების კანდიდატი იყო თამარ ხიდაშელი. და ოპოზიციას რაც შეეხება, მან უღორი განაცხადა ამ არჩევნებში მონაწილეობის მიღებაზე და ერთ-ერთ მთავარ მიზეზად დაასახლა ის, რომ საარჩევნო სისტემა იგივე რჩება ამ არჩევნების პერიოდშიც, ასევე 2020 წლამდე ფაქტობრივად ესე გამოდის. და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს რეალური მიზეზი პირველ რიგში ოპოზიციის მხრიდან მონაწილეობის მიღებაზე ორი თვე? ზუსტად არ ვიტყვი რა იყო მათი ნამდვილი და რეალური მიზეზი, მაგრამ საჯაროდ მათი მხრიდან გაკეთებული განცხადება სულ საარჩევნო სისტემას ეხება. თუმცა ეს სისტემა უკვე ამდენი წელია საქართველოს არსებობს და ჩვენ ოპოზიციაში ყოფნის დროსაც არასოდეს უარი არ გვითხოვს ამ თუნდაც ამ საშინელი სისტემით მონაწილეობა მიგვეღო არჩევნებში. ეს არის ოპოზიციური პარტიების გადასაწყვეტი, ცუდია, რომ ისინი შესაძლებლობას აკლებენ საგარეჯოს მოსახლეობას, მარტვილის მოსახლეობას, რომ მათ არჩევანი გააკეთონ, მათ ქონდათ დიდი არჩევანი დღეს მარტვილში. არ არის არჩევანი, ასე ვთქვათ, არის ერთი კანდიდატი კოალიცია ქართული ოცნებიდან, როგორც ვიცი, დღეს ხოლო საგარეჯოში ჩვენ ორი კანდიდატი გვყავს. ეს არის ოპოზიციური პარტიების გადაწყვეტილება, რომ მათ ეს არჩევანი წაართვეს ადგილობრივ მოსახლეობას. ასაკებია. და თვითონ საარჩევნო რეფორმას რა შეეხება, ანუ როგორც იგეგმებოდა და როგორი მოლოდინიც არსებობდა საერთო საზოგადოებაში 2016 წლისთვის უკვე საარჩევნო რეფორმა უკვე უნდა ჩატარებული იყო, თუმცა კოალიციამ განაცხადა, რომ 2020 წლისთვის გადაინაცვლა ამ რეფორმამ. და პირველ რიგში რამდენად მისაღები არის თქვენი აზრით, რომ ჯერ კიდევ არ იცვლება ვთქვათ საარჩევნო სისტემა, და ასევე რამდენად სწორი არის ქართული ოცნების მხრიდან იმ 2020 წელთან დაკავშირებით საუბარი, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ წინ არის 2016 წლის არჩევნებიდან, მათი შედეგები რა თქმა უნდა არავინ არ იცის. კი, როდესაც საუბრობთ 2020 წელზე ან 2016 წელზე, უნდა გავიხსენოთ წინა წლებს, ხო, 2012, 2008 და სხვა წლები. ჩვენ ამდენი წელი გვაქვს სისტემა, რომელშიც ნაციონალურ მოძრაობას და მოქალაქეთა კავშირიც იღებდა მონაწილეობას და მხოლოდ ახალ ნაციონალებს, ახალ ოპოზიციაში ყოფნის დროს სამი წლის თავზე გაახსენეთ, რომ ეს არასამართლიანი სისტემა. ჩვენ არ გადაგვიტია რეფორმა პირიქით, რეფორმა დაიწყო უკვე დღეს. უბრალოდ ეს რეფორმა არის ორეტაპიანი. ორეტაპიანი რეფორმა აძლევს საშუალებას ყველა მონაწილეს ამ პროცესში, რომ არა დღესვე სრულად დათმოს ის, რაც დასათმობი, იმიტომ რომ არ იმყარებ, რომ უნდა დათმოს ამ პროცესში.
პროცესში თავის პოზიცია ან მხარეები რომელიც ერთი ხელის მოსმენა მოიპოვოს ყველა ის ინტერესი რომელიც მას აქვს ამით ეს არის ორ ეტაპად განაწილებული სისტემა სადაც შეიძლება მივახსოვოთ ფართო კონსენსუს და სამართლიან სისტემას პირველი ეტაპი ეს არის უკვე დღეს დაწყებული ცვლილებების არჩევნო კოდექსში და დღესვე უკვე ინიცირებული კოდექსის ცვლილებები საკონსტიტუციო ცვლილებები რაც გულისხმობს რომ დღეს 2016 წლის არჩევნებისთვის ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად შევცვლით ოლქების საზღვრებს რაც იმას ნიშნავს რომ მაგალითად თუ ადრე 7 თუ 8 მუნიციპალიტეტი გაერთიანებულ ერთ ოლქში ერთი დეპუტატი ყავდა მოსახლეობას დღეს ამ შეცვლილებით 2016 წლისთვის უკვე ასეთ გაერთ მუნიციპალიტეტებით გაერთიანებულ ოლქში შეიძლება 8 და 9 დეპუტატი ყავდეს ამორჩეულს ანუ ეს იქნება სამართლიანი გაცილებით ეს მოთხოვნა იყო და გადაწყვეტილება იყო საკონსტიტუციო სასამართლოში ეს ასევე ევროსაბჭოს 2012 წლის კარგი პრაქტიკის კოდექსის შესაბამისად მოთხოვნა და ამით ლეგიტიმაცია გაიზრდება დეპუტატების გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი ეს ვერ გაბედა ვერც ერთმა წინა ხელისუფლებამ რომ დღეს ბარიერი დეპუტატის არჩევისთვის გაიზარდა და იქნება 50% რაც იმას ნიშნავს რომ უმრავლესობით აერჩევიან დეპუტატები ეს არის პირველი ეტაპი რეფორმის მოგეხსენებათ რომ კოალიცია არის მრავალფეროვანი აქ არის მრავალი პარტია ბევრი პარტია ხუთი პარტიის ერთობაა და ნებისმიერი რეფორმის დასაწყისი რეფორმაზე შეთანხმება ეს არის პროცესი შეთანხმების კონსენსუსის მსჯელობის ეს არის შეუძლებელია ერთი ხელის მოსმის ან ერთი გადაწყვეტილებით როგორც ეს ხდება მაგალითად ერთპარტიული მართველობის დროს და ამის ბევრი მაგალითი გვაქვს ჩვენ წინა ხელისუფლებიდან მიღწეული იქნას გადაწყდეს მითუმეტეს ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმა ამიტომ ეს არის ორ ეტაპიანი 2016 წლის ჩვენ გადაგვა გაცილებით უკეთესი სისტემა ვიდრე გვაქვს დღეს და დღესვე უკვე ინიცირებული იქნება ცვლილებები რომ 2020 წლისთვის უკვე გქონდეს პროპორციული სისტემა მრავალმანდატიანი ოლქებით რასაც ითხოვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე პოლიტიკური პარტიები. ჩვენ რესპუბლიკელები თავიდან მე მხარს უჭერდით, ეს იყო ჩვენი განაცხადი, პარტიის პოზიცია რომ უნდა იყოს პროპორციული მრავალმანდატიანი საარჩევნო სისტემა, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არის სწორედ მეორე ეტაპი საარჩევნო რეფორმის. დღეს დაწყებული საარჩევნო რეფორმა, რომელიც საბოლოოდ 2020 წლის დასრულებს. კი, ეს არის არაქაოტული, არამედ თანმიმდევრული ხანგრძლივი პროცესი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ მივახცევთ სამართლიან სისტემას, რასაც აქამდე ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ მიაღწია. ახლა კიდევ რო გადავიდეთ მინისტრთა კაბინეტში ცვლილებებზე, ბოლო პერიოდში რა თქმა უნდა, ცნობილია თქვენთვის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი შეიცვალა და როგორ ფიქრობთ, აი რით იყო ეს გამოწვეული? პირველ რიგში უნდა შეიცვალოს თქვა რაიმე სახის საგარეო კურსი, რაიმე სახით ქვეყნის თუ რაიმე სხვა მიზეზი იყო თუნდაც. ზოგადად მინისტრის ცვლილება საგარეო საქმეთა მინისტრის ან ჩვენ ვიხილეთ ასე თადაცვის მინისტრის ცვლილება ადრე არ ნიშნავს რომ ის იცვლება კურსი, იცით რომ კოალიციას ერთ-ერთი მთავარი დოკუმენტი კოალიციის მან ფესტი რომელსაც ყველა პარტიას ხელი აქვს მოწერილი მართველ გუნდში ეს არის ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანი ამიტომ კურსი საგარეო მინისტრის ცვლილებით რა თქმა უნდა არ შეიცვლება ეს არის პოლიტიკური პროცესი ეს იყო პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება მან კოალიციურ პარტნიორთან შეთანხმებით მიიღო ეს გადაწყვეტილება გაძლიერდება თუ არა რაიმე კონკრეტული მიმართულება ამ ცვლილებით ამას დრო გვიჩვენებს და ახალი მინისტრების საქმიანობა მაგრამ ეს კიდევ ერთხელ უნდა ხასკავოს არის პოლიტიკური პროცესი და კოალიციური გადაწყვეტილება რომ მთავრობის შემადგენლობაში შეცვლილიყო ორი მინისტრი. თავად მიზანი რა შეიძლება რომ იყოს თქო რა მხრივ რომ გაძლიერდეს საგარეო საქმეთა სამინისტრო შეიძლება იყოს თქო ეკონომიკური დიპლომატიის გაგრძელება. შესაძლებელია ეს იყოს ერთ-ერთი პრიორიტეტი და კარგია ეს ერთ-ერთი პრიორიტეტი რომ გახდება. ჩვენთვის საერთაშორისო ინვესტიციები და უცხოური ინვესტიციები ძალიან მნიშვნელოვანია. ახალი მინისტრი სწორედ ამ მიმართულებით დარწმუნებული რომ გააძლიერებს საქმიანობას საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ეკონომიკასთან დაკავშირებული სხვა საკითხები ამ კუთხით გაუმჯობესდება ქვეყანაში. და ყოფილი ვიცე-მინისტრ დიმიტრი ქუმსიშვილის ეკონომიკის მინისტრად დანიშნა. როგორ აისახება თქვა მერიაზე, რომელიც მნიშვნელოვნად იყო დამოკიდებული ამ ადამიანზე, რომელიც ძალიან დიდ როლს ასრულებდა მერიის საქმიანობაში და რა თქმა უნდა თავისთავად ეკონომიკის სამინისტროს როგორ შეუწყობს ხელს საქართველოს განვითარებას თქვა ამ კუთხით. დიმიტრი ქუმსიშვილი პროფესიონალია, ის დიდი ხანია ამ სფეროში
მუშაობს და იცის თავისი საქმე. მეც გეთანხმებით, რომ მერიაში მისი გადასულა და მერიაში მიცემერობა იყო. ძალიან დადებითად აისახა, კარგად დაისახა მერიაზე. ბევრი კრიტიკა ისმის დღეს თბილისის მერიის მიმართ. ბევრი პრობლემაც არის, მაგრამ არ შეიძლება ვთქვათ, რომ ერთი ადამიანზე შეიძლება იყოს დამოკიდებული ამ ხელ სისტემა. ან მკვეთრი ცვლილებები დავინახოთ იმის გამო, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი გადავიდა სამინისტროში. დღეს გუშინ წარდგენილი ვიცემერი, ახალი ვიცემერი დარწმუნებული ვარ, სწორად ისე გააგრძელებს მუშაობას, ისე ვთქვი ენერგიულობით, როგორც დიმიტრი კუნციშვილი. ხოლო დიმიტრი კუნციშვილი თავის პროფესიონალურ ცოდნას და ენერგიას უკვე გამოიყენებს ეკონომიკის სამინისტროში. რომელსაც ეკონომიკური წარსული, რომელიც ეკონომიკური წარსული უკავშირდება, დიდი ხანია, ხო, დიდი ხანი არის ასე თქვა დამოკიდებულება, რომ ბევრი უნდა გაკეთდეს უფრო ეკონომიკის კუთხით და სწორედ ეს ცვლილება შეიძლება იყოს გზავნილი, არის გზავნილი კოალიციის მხრიდან, რომ ჩვენ მეტის გაკეთება გვინდა ამ კუთხით. და დარწმუნებული ვარ, შედეგებსაც დავინახავთ მალე. იმედი მაქვს შედეგებს. თავად არჩევნებზე როგორ აისახება თუნდაც ეს პროცესები, ცვლილებების მინისტრთა კაბინეტში. არჩევნებამდე საკმაოდ როა ჯერ დარჩენილი, 2016-მდე ჩვენ საარჩევნო კამპანია არ დაწყებულა. რა თქმა უნდა, ყველა ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან აისახება სამომავლოდ არჩევნებზე, დამოკიდებულებებზე, ამორჩევლების მხრიდან, მაგრამ ეს კონკრეტული ცვლილება თავისთავად არ აისახება დამოკიდებულებაზე, დამოკიდებულებაზე ამორჩევლის მხრიდან აისახება ის თუ რას გააკეთებენ ახალი მინისტრები და რა შედეგებს დავინახავთ. ნებისმიერ ცვლილება ქმნის მოლოდინს და ამ მოლოდინის გამართლება სწორედ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ უკვე სამომავლო არჩევნებისთვის შედეგები ვაჩვენოთ, არჩევნებამდე შედეგები ვაჩვენოთ ჩვენ სამომრჩევლოს. არჩევნებამდე პერიოდში ქართულ მედიაში მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაღაც მოვლენები, ვთქვათ, იმედზე დაიხურა გადაცემები პირველ არხზეც, ასევე რუსთავიორს ჰქონდა რაღაც, ანუ აქვს ჯერ კიდევ სამართლებრივი პრობლემები, სამართლებრივი დავა მიმდინარეობს მათ წინააღმდეგ. ანუ ეს ყველაფერი ანუ შეფასდება საზოგადოების და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების, ასევე და არასამთავრობოების მხრიდან, როგორც პოლიტიკური ზეგავლენა ამ მედიაზე და მით უმეტეს არჩევნები ახლოვდება საქართველოში. და ეს რამდენად აისახება, როგორ აისახება თავად კოალიციის იმიჯზე და რამდენად მართლდება, ვთქვათ, როგორ ემთხვევა, ვთქვათ, ეს მოვლენები ერთმანეთს. მედიის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება, ზოგადად მედია, როგორც დამოუკიდებელი მედია ძალიან მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია დემოკრატიულობისთვის, ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. კითხვები გაჩნდა ბევრი იმედზე სეზონის წინ. გადაცემის დახურასთან დაკავშირებით ეს კითხვები ჯერ კიდევ ღია და როგორც არაერთხელ აღინიშნა, ამ კითხვის პასუხი უნდა გასცეს არხის მფლობელებმა და მოვისმინოთ მათგან პასუხები, თუ რის გამო მოხდა ეს გადაწყვეტილება, რის გამო მიიღო ესეთ გადაწყვეტილება. უცა თავად ჟურნალისტები ამბობენ და წამყვანები, რომ არ არის საფუძვლიანი მათი არგუმენტები და კვლავ გამოთქმავენ ეჭვს, რომ ვთქვათ, არის ეს. მე არვისმენი არცერთი მფლობელისგან განცხადება და განმარტება, საუბარი არ მაქვს რედაქციაზე, მენეჯმენტზე, საუბარი არის მფლობელებზე, რომლებმაც უნდა დააფიქსირონ თავისი აზრი ამ კონკრეტულ გადაწყვეტებთან დაკავშირებით. ამ კვირის კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ, ამ კვირის ერთ-ერთი უკანასკნელი მოვლენა, მაშინ როდესაც პარლამენტმა დაძლია ვეტო პრეზიდენტის ეროვნული ბანკის საკითხთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, ანუ ეს პროცესები პარლამენტის ხელისუფლებასა და პრეზიდენტს შორის როგორ აისახება მათ ურთიერთობაზე? არის ეს კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა, თუ არის რაღაცა სხვა სახის დაპირისპირება? მე ვფიქრობ, ცალსახად მონაპოვარია დღეს ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნების ის, რომ ყავს დამოუკიდებელი პრეზიდენტი, ქმედუნარიანი პარლამენტი და მთავრობა, რომელსაც აკონტროლებს პარლამენტი. ჩვენ ხედავთ ამ დამოუკიდებლობას დღეს, რაც ადრე არ გვინახავს და გვახსოვს კარგად პარლამენტის გადაწყვეტილებები და რამდენად აკონტროლებდა ის მთავრობას. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ყველაზე საშინელი და სამარცხვინო, რაც ამ კანონთან დაკავშირებით დღეს მახსენდება და აქტუალურია, ეს არის მეჭიარულის განცხადება, რომელიც მან პრეზიდენტის მისამართი გააკეთა და ეს არ ეხებოდა მარტო პრეზიდენტს ისეთი ეპიტეტებით, ისეთი
კონკრეტული შედარებები გამოიყენონ სოროსელები იქნება თუ სხვა NGO-შნიკები, მაგრამ მიხვდეთ ამისა კონკრეტულ კანონზე თუ ვისაუბრეთ, ეს არის კონსტიტუციური უფლება პრეზიდენტის ვეტო დაადოს კანონს, ოსამას აქვს ამისთვის არგუმენტები და ეს არის ასევე საპარლამენტის უფლება და შესაძლებლობა დაძლიოს ეს ვეტო, რაც მოხდა დღეს, დაძლიეს პარლამენტმა ვეტო, მიღებული იქნა კანონი, თავად კანონზე მე დეტალურად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ამ კანონის მიღებით ან ძალიან გაუმჯობესდება საბანკო სისტემა, ან ძალიან კატასტროფულ უარყოფით შედეგებს მივიღებთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხატრუნა ინტერვიუსთვის. მადლობა.